მოგესალმებით ბავშვებო. მე ახალარ ნიკა გურგენიძე, ვაგრძელებ ტელესკოლის გაკვეთილებს მე-11 კლასის ისტორიისათვის და ჩვენ კვლავ ვაგრძელებთ იმ ციკლს საქართველოს ისტორიაში, რაც ეხება საქართველოს არჩევანს სამ დიდ იმპერიას შორის. დღეს ჩვენ უნდა მიმოვიხილოთ ერეკლე მეორის მმართველობა. როგორც გვახსოვს, ვახტანგ მეექვსის არჩევანმა რუსეთისაკენ საქართველოს ძალიან მძიმე შედეგები მოუტანა. პრაქტიკულად მოიშალა სახელმწიფო მმართველობის სისტემები, ეკონომიკას ძალიან მძიმე დარტყმა მიადგა. განრისხებულმა ჯერ ირანელებმა, შემდეგ უკვე ოსმალებმა აქ საკუთარ ჯარები შემოიყვანეს და იმ დროიდან მოყოლებული გარკვეულ პერიოდის განმავლობაში საქართველოში ჯერ ოსმალობა, ხოლო შემდეგ ყიზილბაშობა იყო დამყარებული და აი აქ კიდევ უფრო დამძიმდა აღმოსავლეთ საქართველოს სიტუაცია. ამ დროისათვის უკვე არც ირანში იყო მცლად კარგად საქმე და ირანის შაჰი გადაწყვეტს, რომ ქართულ ძალაზე დაყმობით განემტკიცოს თავის ძალაუფლება და აქედან გამომდინარე მამაშვილს, თეიმურაზ მეორეს და ერეკლე მეორეს 1744 წელს ქართლისა და კახეთის სამეფო ტახტს დაუბრუნებს და მეფეებად აღიარებს. ერეკლე მეორისა და თეიმურაზ მეორის ქართლისა და კახეთის მეფეებად კურთხევა 1745 წელს 1 ოქტომბერს მოხდა სვეტიცხოვლში. ეს ისტორიული მოვლენა იყო, ვინაიდან 1632 წლის შემდეგ საქართველოში როგორც ასეთი მეფე არ იყო, ჩვენ ამ თავის დროზე შევეხეთ კიდეც ხო გაკვეთილებში და თქვით, რომ ეს კომპრომისის მომენტი იყო, როდესაც მაჰმადიანობით ინიშნებოდნენ მეფეები და საქართველოს საერთოდ არსებობდა ის ირანის შემადგენელი ნაწილი იყო. აქედან გამომდინარე ეს მოვლენა მართლაც რო ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ კვლავ ჩდებოდა ქართული სახელმწიფო, მართალია ირანის შემადგენლობაში, მაგრამ ქართული სახელმწიფო იყო, რომელსაც ქართველი ქრისტიანი მეფეები განაგებდნენ. ამდენად ერთი ხოლმე ეს მომენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე ხოლმე ამას კიდევ ის მნიშვნელობა ჰქონდა, რომ საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში პირველად აღმოსავლეთ საქართველოს მიეცა შანსი გაერთიანებისა, ვინაიდან მამაშვილი ბუნებრივია შეთანხმებულ პოლიტიკას ატარებდა. აი ამან ძალიან სწრაფად გამოიღო თავისი შედეგი. ერეკლე მეორე და თემურაზ მეორე მართლაც შეთანხმებით მოქმედებდნენ და დროინდელ საქართველოს ამ შემთხვევაში გულისხმობ აღმოსავლეთ საქართველოს პრაქტიკულად ამიერკავკასიაში უკვე სულ მალე მე-18 საუკუნის 50-იან წლებში აღარ ჰყავდა ძალა, რომელიც მას კონკურენციას გაუწევდა და არ იყო დარჩენილი ერევნისა თუ აზერბაიჯანის სახანოებიდან, რომელიც მის პირველობასა და უზენაესობას არ აღიარებდა. ეს ბრძოლები ერეკლე მეორემ საკმაოდ შთამბეჭდავად გადაიხადა, მინდა გითხრათ 1771 წლის ყირბულახის ბრძოლა რა დღის ამისათვის. აღარაფერს ვლაპარაკობ სხვა დანარჩენ ბრძოლებზე. ამ ბრძოლების დროს ბუნებრივი ერეკლეს გარკვეული წარუმატებლობებიც ჰქონდა, მაგრამ საბოლოო ჯამში ის ამ ყველაფრის მოგვარებას საკმაოდ წარმატებით ახერხებს და როგორც თქვი 1750-იან წლების ბოლოს აღმოსავლეთ საქართველო ამიერკავკასიის უპირობო ლიდერია და ქართლ-კახეთის სამეფოების უზენაესობას ყველა ამიერკავკასიური სახანო აღიარებს. ამავდროულად ირანის შაჰი ანგარიშს უწევს ერეკლე მეორეს და მასზე დაყრდნობით აპირებს თავის ძალაუფლების გამტკიცებას. ამ მომენტში აუცილებლად უნდა თქვათ, რომ ამ დროისათვის ქართლ-კახეთმა მთლიანად მოახერხა განთავისუფლებინა ირანის ნომინალური ბატონობისაგან თავი. 1759 წელს ბოლოს გადაუხადა ხარკი და ეგ იყო ქართლ-კახეთის სამეფო. ირანს უკვე ხარკსაც აღარ უხდიდა. თუმცა ერეკლეს უამრავი პრობლემა დახვდა და ეს ყველაფერი ნაბიჯ-ნაბიჯ იყო მოსაგვარებელი ყველა მიმართულებით. რას გულისხმობთ ახლა ამაში? პირველი ის, რომ დაახლოებით მე-18 საუკუნის 50-იან წლებისათვის მთლიანად აღმოსავლეთ საქართველო დაახლოებით სულ 200-300 ადამიანს შეადგენდა, რა ძალიან ცოტა იყო. უბრალოდ შესადარებად გეტყვით, ძალიან შორს ვარ, წავიდეთ და არ გავაგზავნოთ. გახსოვთ პირველი გაკვეთილის დროს შაჰაბას შემოსევებზე რო ვილაპარაკეთ, სულ ბრძოლებში შაჰაბასმა ბევრი გაწყვიტა და 200-ი, როგორც გახსოვთ, ფერიდაში გადაასახლა. ჯამში იძახიან, რომ სავარაუდო დაახლოებით მილიონი ადამიანი შეყვდა შაჰაბასის შემოსევებს და გადასახლების ჩათვლით, მაგრამ აი ამდენი რესურსი ამ დროის საქართველოში აღარ არსებობს, მოსახლეობა ფიზიკურად გაწყვეტილია.
გარდა ამისა, ეკონომიური მომენტიც აუცილებლად უნდა აღინიშნოს, როდესაც საქართველო ძალიან იყო ეკონომიურად დაქვეითებული. ბუნებრივია, ერეკლეს ამ ყველაფრის გამოსწორება მოუწია და დაიწყო რეფორმების გატარება. ამ რეფორმების გატარება შეუძლებელთ უნდა აღინიშნოთ პირველ რიგში ის ახტალისა და ალავერდის მადნეული საბადოები, რომელიც ერეკლე მეორემ ბერძენი ოსტატების დახმარებით ამოქმედა და ეს იმ დროისათვის ძალიან დიდი საბადო იყო, იმიტომ რომ დაახლოებით 2000 ადამიანი მუშაობდა. ამას მოყვა წვრილ-წვრილი საწარმოები და აინაიდან არ იყო საქართველოში ადამიანი, ან არ არსებობდა რესურსი, რომელიც სხვა გააკეთებდა, სახელმწიფო ამას თავის ფულით აკეთებდა. ამან გარკვეულწილად ძლავრად ამოქმედა ეკონომიკა საქართველოში, ამ შემთხვევაში ქართ-კახეთის სამეფოში და ნელ-ნელა აქ უკვე ჩდებოდა მანუფაქტურები, რომელსაც რამარტო რაღაც გარკვეული სახელის ნაწარმის დამზადება, არამედ უკვე იარაღის გაკეთება შეეძლო. ბუნებრივი ეკონომიური შემოსავალი ამ ვერცხლის საბადოებიდან ძალიან დიდი იყო და ქვეყანა სულ უფრო და უფრო წინ მიიწევდა. მაგრამ ამავდროულად ამ წინსვლას პრობლემა უჩნდებოდა. უფრო და უფრო დაწინაურებული ქვეყანა სულ უფრო და უფრო გემრიელი ლოკმა ხდებოდა დაღესტნელი ფეოდალების თავდასხმებისა, რომელიც ლეკიანობის სახელით იყო ცნობილი. ბუნებრივია, ეს ფეოდალები და ეს საზოგადოდ ეს მოსახლეობა იქ ძალიან მძიმე ყოფაში ცხოვრობდა და მათი ძირითადი საცხოვრებელი ცხოვრების წესი დარცვაგლე ჯვა იყო და მისი მეზობელი საქართველო ბუნებრივია ამ მხრივ ძალიან საკუთ მიმზიდველი ლუკმა იყო და ბუნებრივია, რომ აი ეს განუწყვეტელი თარეში ქვეყანას წვეწვეთობით ისაცლებდა და მის ეკონომიკას ნაბიჯ-ნაბი ჯანგრევდა. ერეკლე ამას ხვდება და ძალიანაც განიცდის და მუდმივად ცდილობს რაღაც გამოსავალი ეძიოს. და აი აქ არის ძალიან საინტერესო ის მომენტები, თუ როგორ ცდილობს ერეკლე აი ამ პრობლემის აღმოფხვრას. მაგრამ სანამ ამას მივადგებოთ, კიდევ ერთი აუცილებელი მომენტი უნდა ვთქვათ. ერეკლე ძალიან არაორდინალური მმართველი არის თავისი ეპოქისა ყველა მიმართულებით. მან საკმაოდ საინტერესო მმართველობითი რეფორმა ჩაატარა, ისეთი, რომელიც მანამდე არ იყო საქართველოში, და ამავდროულად უნდა ვთქვათ, რომ ის საკმაოდ ძლიერი მმართველია და ვერ ეგუება ფეოდალების თავნებებს და თვითნებობას, და სწორედ ამის გამო იყო, რომ ორი დამოუკიდებელი ქსნისა და არაგვის საერისთავო გააუქმა. მაგრამ ამავდროულად მან მოახერხა ის, რომ მმართველობის სისტემის რეფორმირება მოახდინა და ხელისუფლება დაყო სხვადასხვა კოლეგიებად, ასე ვთქვათ. ამავდროულად მან ძალიან არაორდინალური რეფორმა გაატარა, როდესაც საქართველოს ვაჭრების ჩამოსახლება შეუწყო ხელი და ამით საქართველოს პოტენციალისა და მნიშვნელობის გაზრდა შეუწყო ბუნებრივია ხელი და წინ წამოწია მისი მნიშვნელობა. ოღონდ ფაქტ ძალიან საინტერესოა, რომ ის ტრადიციული დასავლეთ აღმოსავლეთის სავაჭრო გზის გარდა ერეკლე მეორე შეეცადა წინ წამოეწია სამხრეთისა და ჩრდილოეთისა და სამხრეთის დამაკავშირებელი გზა და ამ მხრივ ლარსის დღევანდელი ლარსის საბაჟო, ანუ საქართველო-რუსეთის სამხედრო გზა ეგრეთ წოდებული გამოიყენა, რომელიც იმ დროისათვისაც პრაქტიკულად მოქმედი იყო, ოღონდ არა იმ მასშტაბებით და იმ ფორმით, როგორც დღეს არის. და აი ამ გზაზე შეღავათებიც კი დააწესა და წაახალისა აქ ვაჭრობა. უფრო მეტის ვაჭრობის წახალისებისათვის ოსმალეთთან და ირანიდან მაქსიმალურად შეეცადა და აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ სასამხრეთიდანაც გადმოესახლებინა წარჩინებული სომეხი ვაჭრები და აი აქ მნიშვნელოვანი რაღაც გაატარა, რომ იმ ვაჭრებს გარკვეულ წილად თავადაზნაურობის ტიტული მისცა. ოღონდ არა ყველას ბუნებრივია, არამედ იქაც ძალიან დიდი შეძლებისა და დაწინაურებული ვაჭრებს, და ეს იმდროინდელ ქართულ საზოგადოებაში ძალიან უცნობი და ისეთი გამორჩეული მოვლენა იყო. გარდა ამისა, ერეკლე მეორე ხვდება გარკვეულწილად სოციალური რეფორმირების აუცილებლობასაც, თუმცა გამოსავალს პრაქტიკულად ვერ პოულობს, მაგრამ მცირე ნაბიჯებს ამ მხრივ მაინც დგავს. ეს არის ის, რომ ერეკლემ კანონი მიიღო იმისა, რომ თუ კი ადამიანი, რომელიც ლეკიანობას დროს ტყვე ჩავარდებოდა, თავს დაახწევდა ამ ტყვეობას თავისი ხარჯებით, ის უნდა უკვე გათავისუფლებული ყოფილიყო ბატო ყმობისაგან. როგორ თქვით, ეს ლეკიანობის დარტყმები ძალიან მძიმეა და ერეკლე მეორე ცდილობს, რომ როგორმე თავი გაინთავისუფლოს და ქვეყანას რამენაირად უშველოს ამ პრობლემის მოგვარებაში. მძიმეა თქო და აქ აუცილებლად უნდა თქვა ის ორი დიდი შემოსევაც და ამაზე მეც აღარ შევჩერდები, როდესაც მცირე რიცხოვანი შემოსევების გარდა ლეკიანობა ისე გაძლიერდა, რომ 1754 და 55 წლებში ლეკებმა ყვარლის ციხესაც კი არ ყვა შემოარტყეს და 20,000-იანი ჯარით შემოვიდნენ და აიკლეს
ქვეყანა. აი ახლა კი ის გზები, რომელთა ცერეკლი ამას აღმოფრას აპირებს. Pierwszy lekcja jest bunebrywia, ro, a my kładą pierwszy bunebrym, mógł aśrzeć rusetci sa chaos, ta, kto baro, ta wisi art zalebia sa, maris art finansowy resursy, da stora ta, a my kładą prisa twis, reklamy ore, elchoba sa gzamnis rusetci, rampeni megzi sa gzamnis elchoba, se sa reatanset pilelis elchoba, teimuras pierwszy elchoba samot cel suke, to nie cel, irada chadis reklas mam teimurazi ikta, stchous tachmarebas ruset ta ako unda agunis notro, teimurazi ruseti sa gam pasuch gautsemeli dabrunda da ik წამოვიდა მარა გზაში გარდაიცვალა და ასტრახანში არის ვახტანგ მეფესთან დაკრძალული და კიდე ბოლოს გააგზავნის კათოლიკოს ანტონიოსს და თავის ბატონიშვილს თავის შვილს ლევანს 1772 წელს და კვლავ ითხოვს რას ჯარს ან თანხებს ჯარდასაქირებლად რათა აღმოფხვრას ლეკიანობა მაგრამ რუსეთს თავისი ინტერესები გააჩნია ამიერკავკასიაში და სულაც არ აწყობს ერეკლე მეორის გაძლიერება შესაბამისად ის არამცუ ეხმარება ერეკლეს უფრო მეტიც პირიქით იმისათვის რომ რუსეთისათვის კენ იყოს ერეკლე მეორე უფრო მიბმული ის თამაშობს ორმაგ თამაშს და ვახტანგ მეფის მემკვიდრეებს დებს ხანდახან ფსონს და მათ უჭერს მხარს, ამით ერეკლე მეორე საიძულებს, რომ უფრო მეტად იყოს რუსეთზე ორიენტირებული, რათა სამეფო ტახტზე სხვა მისი პრეტენდენტი არ წამოიწიოს წინ. Garda Amisa, co na chwilę przed tym, co tam mówiłem, nie wiem, jest garkulcat umukmedobasat. I często rytet trebs caakezeps, sakartvelos cinaamdek bzolisatvis. Bunebrivia, ro aman ereklis sukma qopilebebi gamoiciya da tsdilobda, ro ara kholod rusetan daekavebina kontaktebi, aramet sva mis mezoblebtan daelagebina situatsia da ai ak unda aghnishnot, ro 1763 tsels Iranis akhal shakhs Kerim khas ტახტის მაძიებელი აზადხანი გაუგზავნა, რომელიც მას დაკავებული ხავდა მანამდე და ამითი შეეცადა ახალი მართველის გული მოეგო და მასთან ურთიერთობა დაემყარებინა, რათა როგორმე შეენელებინა მოძლიერებული ირანის რისხანება და ზეწოლა ერიდებინა ქართლახეთის სამეფოზე. იმიტომ რომ ამ დროისათვის რატომ ქართლახეთის სამეფოს უკვე ერეკლე მეორე თემურაზ მეორის გარდაცვალების შემდეგ 1762 წლიდან უკვე ქართლახეთის სამეფოს ერთპიროვნული მართველი გახდა. Ამავდროულად ერეკლე ხედავს, რომ აუცილებელია ამ რეფორმების გატარება და კვლავ დამატებითი სახსრების მოძიება და ამისათვის სხვადასხვა გზებსა და ღონისძიებებს მიმართავს, მაგრამ საშველი არ არის. ამიტომ კვლავ ისევ რუსეთი რჩება მეშველად, მაგრამ როგორც თქვი, რუსეთს თავისი ინტერესები აქვს და აი ეს ძალიან კარგად გამოჩნდა, აი ეს არჩევანის დილემა და რუსეთის ქცევა 1770 წელს, როდესაც რუსეთმა აქ გენერალ ტოტლებენი გამოაგზავნა რუსეთ-თურქეთის მორიგი ომის დროს, რუსეთს სულ არ ადარდებდა არც ქართლახეთის და არც იმდროინდელი იმერეთის, რომელიც ამავე კამპანიის მონაწილე იყო, ბედი ერთ თავის თამას თამაშობს, ასე ვთქვათ, და აი სწორედ გენერალ ტოტლებენის მოქმედებებში გამომჟღავნდა ეს, როდესაც მან ერეკლეს ასპინძის ბრძოლაში მიატოვა ასპინძის ბრძოლის წინ და უკან გამოტრიალდა და ქართლახეთში დაიწყო თავადაზნაურობის დაფიცება რუსეთის იმპერატორის ერთგულებაზე. ამ ყველაფერმა ერეკლეს ძალიან გაუცრუა იმედები და მან ალტერნატიული გზების ძიება დაიწყო, მაგრამ ალტერნატიული გზები არ იყო, ერთადერთი გზა იყო ის, რომელიც სომხებმა შეიმუშავეს და აქ აუცილებლად უნდა ვთქვათ იოსებ ემინი, რომელმაც შესთავაზა ერეკლეს გაერთიანებული ქართულ-სომხური სამეფოს შექმნა, მაგრამ ეს პროექტი ჩავარდა. მოგვიანებით ერეკლე მეორე ამ პროექტს კიდევ დაუბრუნდება კწანისის ომის შემდეგ, მაგრამ აქედან არაფერი გამოვიდა. ინდოეთში ელჩობას კი გაიგზავნა ამისათვის საქართველოდან რაფელ დანიბეგაშვილის წინამძღოლობით, მაგრამ როგორც გითხარით, პროექტი ჩავარდა, ვინაიდან სომხებმა ვერ შეძლეს ფინანსური უზრუნველყოფა ამ პროექტისა და პირველ ეტაპზე კი სომხთა კათალიკოსის ამის წინააღმდე წავიდა. ანუ პრაქტიკულად ერეკლე მოექცა გამოუვა მდგომარეობაში. ის ყოველთვის ცდილობს, რომ რამენაირად დაალაგოს სიტუაცია და გადარჩეს ამას, მაგრამ გადარჩენის გზა არ არის და ერეკლე იძულებულია 1793 წელს რუსეთის ზეწოლებით, რჩევებით, მანიპულირებით მასთან გააფორმოს გეორგიევსკის ტრაქტატი. ამან გამოიწვია ის, რომ გარკვეულწილად ქართლახეთის სამეფოს შეეზღუდა საგარეო ორიენტაცია და რუსეთის გავლენის ქვეშ აღმოჩნდა, მაგრამ გაუუარესა ოსმალეთთან და ირანთან მდგომარეობა და ორივე სახელმწიფო უკვე ეჭვის თვალი დაუწყო ერეკლეს ყურება. ამას მოჰყვა სწორედ ირანის
განრისხება 1795 წლის ცნობილი მოვლენა აღა მაჰმადხანის შემოსევა მაგრამ აი აქ ამ მომენტამდე აუცილებლად უნდა ვთქვათ ის ხაზი რომელიც 1791 წელს ერეკლეს ცდელობა ჰქონდა ევროპასთან კავშირისა მან ევროპაში წერილებიც კი დააგზავნა და დახმარებას ითხოვდა ევროპისაგან მაგრამ ევროპას ერეკლე აღარ არაინტერესებს ვინაიდან ის თავის პრობლემებშია ჩართული ერეკლე მეორე მისი სამხედრო წარმატებებით მოსწონთ ისინი აფთოვანებული არიან მაგრამ რეალური დახმარების გამწევები არ არიან აი სწორედ ეს იყო ის ბოლო წერტილი რამაც ერეკლეს როგორც ვთქვით რუსეთთან ერთობა სკენ უბიძგა და აი ამან მოიტანა ის საშინელი შედეგი რაც იყო ის რომ ირანი შაჰი აღა მაჰმადხანი ერეკლეს დაუპირისპირდა და მოსთხოვა ამ ტრაქტატის გაწყვეტა მაგრამ ერეკლემ ეს არ გააკეთა პირიქით მას რუსეთის დახმარების იმედი აქვს და აქედან გამომდინარე იმედონებს რომ აღა მაჰმადხანს დაამარცხეს მაგრამ რუსეთი აქაც თავის თამაშს თამაშობს მას ბრძოლის წინ დაყავს ჯარები ამიერკავკასიიდან და პრაქტიკულად ერეკლე მეურეს მარტო კაც შეატოვებს გამძინვარებული აღა მაჰმადხანის ჯარებს. აი აქ გამოჩნდა ერეკლე მეურის დროინდელი საქართველოს მთელი სისუსტე. ერეკლე მეურემ წანისის ველზე მხოლოდ 5000 კაცი გამოიყვანა. აქედან 2000 ბუნებრივად იყო დასავლეთ საქართველოდან მისი დამხმარე ძალა. აი ეს პრობლემები კარგად აჩენდა იმ დროინდელი საქართველოს სისუსტეს და როგორც ვთქვით, ომში 5000 ადამიანი, 25000 ადამიანის წინააღმდეგ ძნელია მოგება, მაგრამ პირველ დღეს ერეკლე მოიგოეს, მაგრამ მოღალატე აქაც აღმოჩნდა, შახსი ატყობინეს, რომ ერეკლეს მცირე ჯარები ჰყავდა, არტილერია მანამდე, არტილერისტები მანამდე ბრძოლაში დაეღუპა და მეორე შეტევას ერეკლემ ვეღარ გაუძლო, პრაქტიკულად ვიცით წანისის ომი როგორც დამთავრდა და რაოდენ ტრაგიკული შედეგები მოუტანა საქართველოს. ამაზე უბრალოდ აღარ შევჩედები, ერთს ვიტყვი, რომ ეს რუსეთის კვლავ წისქვილზე ასხავდა წყალს პრაქტიკულად ქვეყნის დასუსტება მისი პოლიტიკის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო, ვინაიდან მას განზრახული აქვს, რომ შემდგომში აქ ყარად მოიკიდოს ფეხი, თავის ინტერესები გაატაროს და სულ აჭირდება აქ ძლიერი ქვეყანა. აი ამ არჩევანში, ამ დილემაში, სამი დიდი იმპერიის დილემაში, სამწუხაროდ საქართველო სამი დიდი იმპერიის პოლიტიკა შეეწირა და გაიჭრიტა. 1795 წლის წანისის ბრძოლა სწორედ აი ამის ნათელი გამოვლინება და დადასტურება იყო. 1798 წელს ერეკლე მეორე გარდაიცვალა და უკვე მე-19 საუკუნის დასაწყისში რუსეთმა თავისი გეგმები პრაქტიკულად ბოლომდე სისრულეში მოიყვანა. ეს როგორც ვთქვით, სამი დიდი იმპერიის არჩევანი რუსეთის სასარგებლოდ დამთავრდა და ამ დიდ იმპერიათა ჭიდილში რუსეთი გამარჯვებული გამოვიდა. ეს იყო მოკლედ რაც შეეხებოდა ერეკლე მეურის ეპოქასა და მის იძულებით არჩევანს რუსეთის სასარგებლოდ. ახლა კი რაც შეეხება საშინაო დავალებას, რომელიც მე თქვენ მოგიმზადეთ. თუ შეიძლება რომ ამ ყველაფრისგან გამომდინარე დაწეროთ მცირე ესე საბედისწერო შეცნობა თუ გარდაუვალი აუცილებლობა და გთხოვთ რომ ამ სტატიის დაწერის დროს არ გადასცდეთ ერეკლე მეორის ეპოქას და არ გამოიყენოთ მე-19 საუკუნის მოვლენები, ვინაიდან თქვენ არ იცით ერეკლე მეორის ეპოქის დროს თუ როგორ განვითარდება ისტორია და რანაირ განვითარებას მიიღებს ის მე-19 საუკუნის დასაწყისისათვის. სულ ეს არის, მადლობთ, კარგად ვთანხმდებოდეთ.